მოგესალმებით თანამემამულენო, მეგობრებო, სრულიად საქართველოს, ქართველ ერს საქართველოსა და ემიგრაციაში. სანამ გადავალ ძირითად ჩემს მთავარ თემაზე, მინდა გუშინ დაბადების დღე ქონდა ჩემს დას, თანამებრძოლს, ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის ღირსეულ წევრს, მრგვალი მაგიდად თავისუფალ მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანება, მრგვალი მაგიდად თავისუფალი საქართველოს სამეგრელოს რეგიონის თანათავმჯდომარეს მადონა ტუსკაძესთან ერთად ვულოცავ იუბილეს 9 აპრილის 1989 წლის 9 აპრილის იმ მძიმე დღეებში 1992-93 წლის აფხაზეთში. როდესაც ის ფრონტიდან ფრონტის ხაზზე ჩვენ თანამებრძოლებს, ქართულ შეიარაღებულ ქართულ მხედრობას სურსათს ანუ ვაგეს, პირველი დახმარების მედიკამენტებს აწვდიდა და თავისი სიცოცხლე საფრთხეში ჰქონდა. მინდა მადლობა გადაუხადო უანგარო ღვთისა და მამულის მსახურება და ერის მსახურება. გილოცავ იუბილეს, ციალა ჩემო დაიკო, იხარე მრავალჟამიერ გვფარავდეს ღმერთი. რაც შეეხება დღევანდელ ჩემ ვიდეოს, მინდა ქართველის საზოგადოების სამი კატეგორიის წარმომადგენლებს მოგმართოთ. პირველი, აი მშობლებს, რომლებიც შვილებიც დღეს უწამლოდ დატოვა მარიონეტულმა საოკუპაციო მოღალატეობრივმა უზურპირებულმა ხელისუფლებამ. გთხოვთ, ვინც ხართ საინიციატივო ჯგუფის ხელმძღვანელები, აღრიცხეთ რამდენი ბავშვს ჭირდება წამალი საქართველოში, სრულიად საქართველოს მასშტაბით. რომელ წამალს ითხოვთ, რომელი ფარმაცევტული კომპანია, ეს არის ამერიკის შეერთებული შტატების თუ ევროპული ქვეყნების გამოშვება და მოგვაწოდეთ ჩვენ პირადად მე მოგმართავთ საქართველოს რესპუბლიკის ლეგიტიმური ეროვნული მთავრობის სახელით მოქალაქეთა.